ეროვნულ-დემოკრატიული პარტია მოსკოვს საპროტესტო წერილს უგზავნის. გურამ ჩახვაძე დღეს მიმართვა შვეიცარიის ელჩს, გადასცა პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. ეროვნულ-დემოკრატების კუთვნილ კომპიუტერულ სისტემაზე რუსეთში დარეგისტრირებული აიპი მისამართიდან დაფიქსირებულ კიბერ-შეტევას აპროტესტებს. ეს არის კიბერ-ტერორიზმი და საერთაშორისო ნორმების დარღვევა, აცხადებს ჩახვაძე. აცხადებს პროტესტს, რადგან რუსეთის მხრიდან ეს აქცია არის საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევა და სუვერენული სახელმწიფოს მიმართ განხორციელებული აგრესია.